მე მეუბნებოდი, ნო არ დაგვიწყია, ამ დიდ მანქანებით ვერ შეგვაქვს ხრეშიო და პატარა მანქანები უნდა მოვიყვანოთ. აი დიდ მანქანები აქედან ვერ შეგვყავს, დახეთქავს ამ გზას. უნდა ხეთქავს დააღაროს მეორე ეს რა. აღარ უნდა გაასწორო. 47 წლის 7 დავმარხი ახლა 15 დღე. ხო. ვერ შეაქვს აბა და სასაფლაო რომ სასაფლაო. არ ვიცი მე გამგებელის და დეპუტატის იქნე იარებია ყველა დღე. პირადად იქნე მივედი და ზუგი ვძიდე 13 რომ რომ მიეყარა ამ ჩინელებს მიეყარა იქნე იქნე გეგებე სასაფლაო დაიხარა. ხო ახლა გაასწორენ მერე ხომ გაასწორენ? კი რომ გადვიდე მერე მაგრამ მე რომ გეიარეთ მანამდე ინახეთ რო იყო იქნე აბა გასულ და ჩვენ ერთი რაღაც არ ახლა მე მთლიან როგორც თქვენ ხართ რაღაც რაღაცებზე აღელვებული რაღაცა აი კომპანიის მიმართ ისე ვარ მეც რაღაცაზე. მე მთელი რაიონის მასშტაბით მუშაობს ეს ხალხი მარტო აქეთ კი არ მუშაობს. მე ერთ რამეს ვიტყვი, მე მხოლოდ რას გეუბნებით ისი, რას არ შეგიძლიათ, უპირდები სერთო. რა დავუპირდე? რა დავუპირდე, ეს არა, გაკეთდება ეს გზა, კაცო, ამ ჩინელებს ხო არ გონია მე, რასაც უბრძანებ იმას აკეთებ. მოდი გაკეთებ, ბატონო, ისე, ხო მაგრამ ახლა ხო იცი დაიწყებენ დღეს. მერე ახლა ამას შენ ხო არ უბრძანებ ხალხი ვარ უკვე უბრძანებ. ყევიძი და შეარბო. მე რამაც ამოვედი ეს იმას ნიშნავს და იმას რომ ჩვენ ამ რა დღეს გამოვიდა არ გაკეთდა მე რომ არ გაკეთა არ დაუწყია იმ მუშაობა იცი არ დავიწყებ. ვერ ავდივარ ამ დიდი მანქანებით ვერ ბოდიში იცი ვიღაცა დააყენე. მე თვითონ ამას გავაკონტროლებ. ხუხისამდე ლაპარაკი. 5 წელი უნდა იყვენ ახლა. 5 წელი. კაცი არ ეუბნება ენა. ერი დღე ვერ გენეტე, რომ ეს ამბავი არ უყდარი. და ერთ დღე გოჭიდი ახლა ნახე მოგიდეს ახლა. ხუთი წელი თვითონ გავაკონტროლებ ამას ახლა. კი ბატონო, რომელი დღე იწყებ? 5 წელი უნდა იყვენ ახლა. დღეს. აი დღეს. ერთი დღე გადააგდონ და დღეს შევიწყებ და დასკვნდება ეხლა. ხო მამა მოვიდიოდა ეგ რიგი შევიწყებ კაია მე მგონი. რა პრობლემა რა? რა რა ქნენდები? არაფერი. ეხა ρε მამაო. ერთი დღის გულიდა რა. სეოდნე ნაჩნიო მილიკარი. შას ნაჩნიო. შას და როგორ იზამს ეს რანაირად გააკეთებს? ზეიდან დეიდან და მოყვენ გასწორება ხომ უნდა იმას იცი ასწორებ. თუ აბა ახლა უნდა ვაცადოთ ბიჭო, ახლა დღეს დაყაროს, დღეს ყველაფერი არ იქნება. არა, არა, ვაცადოთ. უნდა კი ბატონო, იმ გააკეთე. ეხლა რა არის მართლა ეს ხო არ არის? ამ ხალხს ეხლა აი თეობით იქნება დაყრილი და თეობით არ იქნება ხრეში დეიყრება და გასწორდეს. უნდა აბა ერთ დაყრის გაასწოროს კიდე მეორეს დაყრს. დაიყრება ისე რომ გზა არ დაიკეტოს. არა, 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 დეიწებენ თვითონ იციან რანაირად გაკეთებენ. მე თვითონ ამას გავაკონტროლებ რანაირად გაკეთებენ. არა, აქანი.